თბილისის ძველ უბანში მდებარე მეჩეთს რესტავრაცია ჩაუტარდება. სამუშაოები სავარაუდოდ 26 მაისის შემდეგ დაიწყება. როგორ შეიცვლება მეჩეთის იერ-სახე, იგეგმება თუ არა თბილისის სხვა კულტურული ძეგლების რესტავრაცია, ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. თბილისში ბოტანიკურ ბაღთან მდებარე მეჩეთის რესტავრაციის დაწყების შესახებ ცნობას ერთ-ერთი აზერბაიჯანული ვებგვერდი ავრცელებს. ვესტიაზის ინფორმაციით, უახლოეს მომავალში სპეციალისტებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ფასადის კაპიტალური რესტავრაციის შესახებ. ნათქვამია განცხადებაში. მეჩეთის დირექტორმა თახმას გასანომმა ეს ინფორმაცია დაგვიდასტურა. თახმას გასანოვი ამბობს, რომ რესტავრაციის შემდეგ აღდგება მეჩეთის ისტორიულ-არქიტექტურული იერი. მეტალოპლასმასის კარფანჯრები ხის ფანჯრებით შეიცვლება. რესტავრაცია გაუკეთდება მინარეთსაც. სამუშაოების დასრულება წლის ბოლოსთვის იგეგმება. მიდგომა უნდა იყოს ისეთივე, როგორც ქრისტიანული ეკლესიის. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორის განმარტებით, მეჩეთის რეკონსტრუქცია აბანოთუბნის რესტავრაციის ფარგლებში გაკეთდება. თბილისში მთლიანად არამხოლოდ მართლმადიდებლური ტაძრების განახლება მიმდინარეობს, არამედ სომხური, მუსულმანური, არქეოლოგიური, იმისათვის რომ თბილისი რაზღირებულია თავისი უძველესი მრავალ ეროვნებით და მულტიკულტურულობით წარმოჩენილი იყოს ადეკვატურად. ბოტანიკური ბაღის ქუჩაზე მდებარე მეჩეთი 1811 წელს აშენდა. 1895 წლამდე შენობა სამჯერ გაფართოვდა. 2012 წლის 20 მარტს კი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა.